მოდი დავიწყოთ ამბით ამერიკული სიახლეებიდან, სადაც ამერიკული კოკა-კოლა მიმდინარე თვეში სასმელს არომატიზებული ახალი პროდუქციის პრეზენტაციას გეგმავს. რამდენიმე კვირაში გამოუშვებს კოკს ბრენდით ახალ სახეობებს. შტატებში კოკა-კოლის ალუბლის, ქილების და ბოთლების ახალი ვერსიები მალინისფერი უნდა იყოს, ხოლო ვანილის, კოკა-კოლას ქილა და ბოთლები კრემისფერი. ასეთია ანონსი. კომპანიის Coke Choice პორტფოლიოს ბრენდის მენეჯერი ამბობს, რომ არომატიზებული კოკა-კოლის ახალი ვერსიები მყიდველს მრავალფეროვან არჩევანს შესთავაზებს და გაუმარტივებს მისთვის სასურველი გემოს აღმოჩენას. კომპანიამ ქილებისა და ბოთლების შეფუთვის კაპიტალური განახლება ჯერ კიდევ შარშან დაიწყო, შეცვალა ჩვეულებრივი კოკა-კოლის დიეტური და ნულოვანი შაქრის კოკა-კოლის შეფუთვა, ასევე კოკა-კოლა ნულოვანი შაქრის რეცეპტით შეცვალა, რათა სასმელი ჩვეულებრივ შაქრიანი კოკა-კოლის გემოსათვის მიემსგავსებინა. კიდევ ერთი სიახლე შტატებში კოკა-კოლას მომხმარებლისათვის იქნება ის, რომ ტრადიციული გემოების განახლება მოხდება და კოკა-კოლა გამოუშვებს ახალი სახეობის კოკა-კოლას ყავით. ახალი რატო აღარ გავიგეს მართი კითხრა გიორგი, იმიტომ რომ აგერ ბრაზილიური ყავით საქართველოში кайხანია გვაქვს მაგალითად, მაგრამ როგორც კოკა-კოლა ტრენდ მარკის ბრენდის დირექტორი ამბობს, კოკა-კოლას ყავით ყავის არომატით მომხმარებლის მხრიდან თავიდანვე დიდი აღფრთოვანება მოყვა, რაც საფუძველს ქმნის, რომ განახლებული ყავის კოკა-კოლა კარგად უნდა გაიყიდოს. რთული ამას არ დაეთანხმო, ან შესაძლოა ამერიკული კოკა-კოლას არჩევანში განახლება სულაც საქართველოში დამზადებული კოკა-კოლას ყავის ეფექტითაც არის, არ ვიცი, რომელიც სხვა დანარჩენთან ერთად გამორჩეული გემოს ფის წყლითაც შეიძლება რომ წარმოადგინოთ და მრავალფეროვნება ფერებში და გემოებში ჩვენთანაც ნამდვილად შესაშურია. მოკლედ ბრენდი, რომელიც სოფლიოს მასშტაბით გარემოზე ზრუნვის, მუდმივი ზრდის და განვითარების პარალელურად მომხმარებელს არასოდეს ივიწყებს, ამერიკულ ბაზარს 7 თებერვლიდან სიურპრიზებს პირდება.